მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს და მე თაკო ბარბაქაძეა. მოგახსენებათ, ქვეყანაში პანდემია ყოველდღე ვიგებს, რომ ეპიდემიას ახალი კლასტერები ემატება. ჩვენს რეგიონში ჯერჯერობით სიმშვიდეა. ის რამდენჯერმე მწვანე ზონათაც კი მოიხსენიეს სხვადასხვა მაუწყებლებმა. გვაძლევს თუ არა ეს აქ მცხოვრებლებს მოდუნების საშუალებას და იმას, რომ რეკომენდაციების დაცვა შევასუსტოთ. ამ საკითხზე სასაუბროდ ჩვენ ექიმი ანა ქეშიშევა შემოგვიერთდება. ანა, მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით, რომ დათანხმდით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე. სოციალურ ქსელებში ტრიალებს ვიდეო რგოლები, სადაც სამცხე-ჯავახეთი მწვანე ზონად არის მოხსენიებული. ჩვენ აქ მცხოვრებლებს ეს გვაძლევს თუ არა ბოდუნების საშუალებას და იმას, რომ შევასუსტოთ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციები. მოგესალმებით, თაკო. მიესალმები თქვენს მაყურებლებს. ძალიან სასიხარულოა ის ამბავი, რომ დღემდე ჩვენს მხარეში სამცხე-ჯავახეთში არ დაფიქსირდა არცერთ ზედაპირულობის შემთხვევა, მაგრამ მინდა გითხრათ, მინდა უთხრა ყველა თქვენს მსმენელს, რომ ეს ნამდვილად არ გაძლევს მოდუნების საშუალებას, უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ჩვეულ რეჟიმში ყოფნა, ჩვეულ რეჟიმში გულისხმობთ, რომ დავრჩეთ სახლში, თუ ეს არ არის, რა თქმა უნდა, საიცნობო მნიშვნელობის ჩვენი სახლის დატოვება. გავაგრძელოთ ის რეკომენდაციები, რასაც გვაძლევს დაავადებათა კონტროლის ცენტრი, თუმცა ოქროს სტანდარტის რეკომენდაცია ითვლება დღემდე სახლში დარჩენა. იმისათვის, რომ ჩვენი მხარე ისევ მწვანე ზონად იყოს გამოცხადებული და დასახელებული, ამისთვის ერთადერთი გამოსავალი არის ჩვენი სახლში დარჩენა, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, რა თქმა უნდა, არ წასვლა და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ნაკლებ ადამიანთან კონდეს კონტაქტი. ეს არის პირველი რიგის რეკომენდაცია და აუცილებლად ყველასთვის გასათვალისწინებელი. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ყველასთვის, რომ ეს მდგომარეობა ჩვენს მხარეში გაგრძელდეს და არ გქონდეს ახალი დადასტურებული შემთხვევა. ანა, ძალიან ბევრს საუბრობენ კორონავირუსის სიმპტომების შესახებ. სამწუხაროდ, ეს ვირუსი ბოლომდე შესწავლილი არ არის და მისი სიმპტომები შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. ძალიან ხო, მოკლედ გითხარი, ის უტყუარი სიმპტომები, რაც აუცილებლად კორონავირუსზე მიგვანიშნებს. თამარ, სამწუხაროდ ეს ვირუსი არ არის ბოლომდე შესწავლილი. მეცნიერები და იმუნოლოგები დღეს კვლავ აგრძელებენ ამ ვირუსის ბოლომდე შესწავლას, თუმცა მოხერხდა იმ ძირითადი და უტყუარი სიმპტომების აღმოჩენა, რაც ყოველ შემთხვევაში ეჭვს გვიჩენს, რომ ხომ არ აქვს პაციენტს ან თვითონ ჩვენ ხომ არ გვაქვს კორონავირუსი. პირველ რიგში ეს სიმპტომი არის ტემპერატურის მატება, რაც უტყუარი სიმპტომი, რა თქმა უნდა, სხვა დაავადებებსაც შეიძლება ახდეს ტემპერატურის მატება, მაგრამ თუ ტემპერატურასთან ახლავს ხველა, უმეტეს შემთხვევაში ეს ხველა არის მშრალი ხასიათის ხველა, ახლავს სუნთქვის გაძნელება, ეს სამი სიმპტომი ითვლება ძირითად სიმპტომებად იმ შემთხვევაშიც, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ ხომ არ გვაქვს კორონავირუსი, ნუ ექიმებმა იფიქრონ, რომ ხომ არ აქვს პაციენტს კორონავირუსი. შედარებით ნაკლებად უტყუარ სიმპტომებად ითვლება ყელის ტკივილი, მუცლის ტკივილი, ფაღარათი, ყნოსვის და გემოვნების დაქვეითება, ან სრული გაქრობა. თუმცა ეს სიმპტომებიც გასათვალისწინებელია, რადგან მსოფლიოშიც და მათ შორის საქართველოშიც ყავს ჩვენ დადასტურებული შემთხვევები, ანუ პაციენტები, რომლებსაც ამ ჩამოთვლის სიმპტომებიდან ჰქონდათ მხოლოდ გემოვნების და ყნოსვის დაქვეითება, ან სრული გაქრობა. ამ პაციენტებს არ ჰქონდათ ის პრინციპული სიმპტომები, როგორიც არის ტემპერატურა, ხველა და სუნთქვის გაძნელება. ამიტომ შეგვიძლია ეს სიმპტომებიც გავითვალისწინოთ, თუმცა სამი სიმპტომი არის ძირითადი და გაუმეორდები, ეს არის ტემპერატურის მატება, მშრალი ხასიათის ხველა და სუნთქვის გაძნელება. თუ კი პაციენტმა იეჭვა და აღმოაჩნდა ეს სიმპტომები, როგორ მოიქცეს? მივიდეს თვითონ მიაკითხოს ადგილობრივ კლინიკას და თავის ოჯახის ექიმს, თუ სახლშივე გამოიძახოს სასწრაფო დახმარება? იახთა, თამარ, რაც შეეხება პაციენტი, თუ ფიქრობს, რომ მას შეიძლება ჰქონდეს კორონავირუსი, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რა თქმა უნდა, ისევ პრინციპს სახლში დავრჩეთ, გავითვალისწინოთ,
ცხელი ხაზი არსებობს, სადაც შეგვიძლია ჩვენს ოჯახის ექიმთან უკავშირდეთ დისტანციურად, რა თქმა უნდა, ჩვენი სიმპტომების შესახებ ვაცნობოთ და ოჯახის ექიმთან გასაუბრების შემდეგ ის გვირჩევს, როგორ უნდა მოიქცეთ. უნდა გამოიწეროთ სასწრაფო დახმარების ბრიგადა, ჩვენ უნდა მივმართოთ ცხელების ცენტრს, რომელიც ჩვენს მხარეში, ანუ სამცხეო ოფეთში გვაქვს ეს ევექსის კლინიკად არის გახსნილი, სადაც ეს ცხელების ცენტრი შეგვიძლია ჩვენ თვითონ მივმართოთ ან სასწრაფო გამოვიწეროთ მას შემდეგ, რაც ტელეფონით დაუკავშირდებით ოჯახის ექიმს და მის რეკომენდაციებს გავითვალისწინებთ. რადგან ხშირად ხდება და ნორმალურიც არის, რომ პაციენტები ჩვენ შეშინებულები ვართ ყველა სიმპტომი, რაც ერთხელ მაინც არის ნახსენები ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, ყველათვის რომ შეიძლება თვითონაც იყოს ინფიცირებული. არ შეიძლება ამის გამო სახლის დატოვება. აუცილებელია დაუკავშირდეთ ცხელ ხაზზე ოჯახის ექიმს და გავითვალისწინოთ მისი რეკომენდაციები. ძალიან დიდი მადლობა ანა ასეთი საინტერესო რეკომენდაციებისთვის. მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ვსაუბრობთ იმის შესახებ, რამდენად მნიშვნელოვანია დავიცვათ რეკომენდაციები, რომ ჩვენი რეგიონის სამცხე-ჯავახეთი რაც შეიძლება ხანგრძლივად შევინარჩუნოთ მწვანე ზონად და დავეხმაროთ ზოგადად მთელ ქვეყანას ამ პანდემიის მარტივად დამარცხებაში. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ნახვამდის.